Ну, გასაგებია, რომ ევროკავშირი არ მოწონს ევროპელ მოაზროვნეების უდიდეს ნაწილს, ვინც და მარტივი მიზეზის გამო არ მოწონს, იმიტომ რომ დემოკრატია ზოგადად იმ ის ვერსია დემოკრატიის, რომელიც დღეს რომელიც ჩვენთვის ღირებული იყო, ხო? ის იკეთეები. აღმოცენდა როდის ის ვერსია. ხო, მიმასლიანი ომის შემდეგ, იმ ცნობილი ზავის შემდეგ და ნაციონალურ სახელმწიფოებში აღმოცენდა ეს. ხო. და ეს გლობალური, ეს ლიბერალური იმპერიალიზმი ებრძვის სწორედ ნაციონალურ სახელმწიფოებს პირველ რიგში ევროპაში. შტატებშიც. და ჩვენ ვართ, ესე იგი, ამის რეპლიკა, ხო, ჩვენც იგივენაირად გვებრძვის და იმას, რასაც დაუშვათ ებრძვიან ევროპელი, ევროპისთვის მებრძოლი მოაზროვნეები, ხო? ჩვენთან ეს დაბუდადებულია და გონიათ, რომ ეს რაღაც ევროსკეპტიციზმია და დაბუდადებული არის პოლიტიკური მოტივით. დიახ. ამიტომ ეს დროებით ტაბუა, ასე ვთქვა. კი ბატონო. და მოგეხსენებათ ხალხის უფიქრელი დამოკიდებულება, რაც პრობლემად ბძანეთ, გერმანია გავიხსენოთ. დიახ. არიული რასა და გიტლერის ცელი ეს თეორია. კი. და ამ თეორიას უწევდნენ ხელს ჰიტლერს, ვინ კაცო? გოეთეს და ჰეგელის და იმათი მემკვიდრე ხალხი. უდიდესი გერმანული კულტურის, ბეთჰოვენის. ხო. და კულტურის, რომელსაც წყვეტა არ ქონდა, ხო, გერმანია განათლებაში გერმანიისნაირი ბარეორმა ვერ დაიკვეხოს. და ანუ მისი აი ეს თაობაც იმავე განათლებისა იყო, რისაც გერმანული ფილოსოფოსებისა და კულტურის მატარებელი ხალხი. მაგრამ იმათაც აი ჰიტლერ დაიძახეს. რატო? ძალიან ადვილია ადამიანი გახადო უგნური. ძალიან ადვილია. მერლოს ცნობილი ციგნი, როგორ გავაუპატიუროთ გონება და იქ ინსტრუქციები როა, ხო? რამდენი 13 თუ 14 ის არის, როგორ უნდა გავაუპატიურო გონება, როგორ უნდა გახადო ადამიანების საზოგადოება ბრბო და მართული სრულად გონებისთვის შეურაცხყოფელი, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში როგორ. ოღონდ ყოველთვის ეს დროებითია.